განუყურებთ ბიზნეს კურიერს. დღეს 20 ივლისია, შაბათი. მე აკაკი გოგიშაიშვილი ვარ და გასული კვირის მთავარ ეკონომიკურ მოვლენებს მიშა სესიაშვილთან ერთად გაგაცნობთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ბანკებსაც და კერძო მევახშეებსაც ერთიანი წესებით მოუწევთ თამაში. მთავრობის მიზანი მსესხების უკეთ დაცვა, რაც ნოტარიუს ევალება. ერთიან მიდგომას ბანკები არაკომპეტენტურად მიიჩნევენ. Ცვლილება ვერუშველის 160.000 ოჯახს, რომელსაც ვალის გამო გამოსახლება ელის. Კობულეთში მათსა და ბანკებს შორის აჭარის მთავრობა ჩადგა, თუმცა პრობლემა იქ ჯერ ისევ რჩება. ზღვაზე კი ტურისტთა რიცხვი წელს მაღალია, თუმცა პროცესი ქაოტურია, სტრატეგია მთავრობას არ აქვს, ამბობენ ექსპერტები და მთავრობაც ეთანხმება სტრატეგიას, მას უცხოური სააგენტო უკვე უწერს. Დაახლოებით 400.000 ადამიანს სახლიდან გამოსახლება ემუქრება, ისინი საბანკო თუ კერძო მევახშეთა ვალებს ვერ ისტუმრებენ. Ბული იპოთეკარი არის მთლიანობაში 161.000, ხოლო ამ 161.000 რეგისტრირებული იპოთეკარიდან 68% წარმოადგენს კერძო პიროვნებას, ანუ კერძო მევახშეს. ეს რა თქმა უნდა კატასტროფული მაჩვენებელი არის. ჩვენ გვაქვს სახეზე 112.000 მეტი იპოთეკით დატვირთული უძრავი ქონება. Საშუალოდ რომ გადავამრავლოთ სამზე, ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ძალიან მალე რა რაოდენობის ადამიანს დაუდგება პრობლემა და რა რაოდენობის გამოსახლების წინაშე დავდგებით. Აქტიური მუშაობა უნდა დაიწყოს ჩვენი ორგანიზაციის მიერ წარდგენილი სოციალური იპოთეკის შესახებ, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი გამოსავალი საერთაშორისო გამოცდილებით ასეთი იპოთეკური კრიზისიდან რომ გამოვიდეთ. Თუ კი გამოსახლება ერთბაშა დაიწყო, შესაძლოა ეს პოლიტიკურ პრობლემადაც იქცეს, აცხადებენ არასამთავრობოები და როგორც ჩანს, ამას უკვე მთავრობაც აცნობიერებს. Ნამდვილად ასე აკაკი, პარლამენტში უკვე შეტანილია ცვლილებების პროექტი, რომლითაც იპოთეკურ სესხებზე ასრულება 1 თებერვლამდე უნდა შეჩერდეს, 2019 წლის 1 თებერვლამდე. იმ დროისთვის კი არჩევნებიც ჩავლილი იქნება და ალბათ ახალი კანონიც მიღებული იქნება, რომლითაც იუსტიციის სამინისტრო იპოთეკურ სესხებზე ახალ წესებს უდგენს ბანკებსაც და კერძო მევახშეებსაც. Azri ihreba ikit kenrum saprocento ganakvedze ragatsa maksimaluri zghvari datsestes magalitat tsina tsels komertsiuli bankebis saprocento ganakvetebis sashvalo machveneblis ormagi odenobit chven laparakopt sadgats aset chemtkhovashi 30-32-34%-ze, rats tavistavat zalyan magali protsentia. Ubraud chen unda ragatsnairat chevakaot zogierti kreditoris mada, romelits zogjer tsliur 60 da sulats 120%-ian ganakvetsa utsesebda amatoni movale. Mokhteba tu ara notariusebis qvela sakmeshi chartva. Es qvelaperi unda sheamotsmos notariusma. Amas ვერ გააკეთებს საჯარო რეესტრის მოხელე, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს მას ამგვარი ტრეინინგი და განათლება შეიძლება უბრალოდ არ ქონდეს ის, რაც აქვს ნოტარიუსს. ასეთი პასუხისგებლობაც არ აქვს. საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, საჯარო რეესტრში დამოწმების წესი ბევრად უფრო სწრაფი, იოლი და შესაძლოა იაფიც იყო, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ბევრად უფრო ძვირად უჯდება, არა მარტო ცალკეულ მოვალეს, არამედ გარკვეულ ჯგუფს მოვალეებისას. ერთნაირ პირობებში იმუშავებენ ბანკები, იპოთეკარები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები? როდესაც ჩვენ საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდებით ამ ცვლილების პაკეტზე, ეს იქნება ცვლილების პაკეტი სამოქალაქო სამართალში, საახსრულება წარმოებათა სამართალში და რამოდენიმე სხვა ნორმატიულ აქტში, ესენი ყველასთვის იქნება საერთო. Ახალი წესით მსესხების ინტერესი იპოთეკის ხელშეკრულებაში ნოტარიუსმა უნდა დაიცვას. საბანკო ასოციაციაში აცხადებენ, რომ ეს საქმისადმი არაკომპეტენტური მიდგომაა, რადგან ყველა საბანკო განყოფილებაში ნოტარიუსი უბრალოდ ვერ დაჯდება და თანაც ეს მომხმარებელს სესხსაც გაუძვირებს. თუმცა მეორე მხრივ პრობლემას ვერ ხედავენ ნოტარიუსთა ასოციაციაში. Შეიძლება ბანკშიც მოხდეს ეს მის გაფორმება, შეიძლება სანოტარო ბიუროში, მაგრამ ის რომ ამ პროცესში უნდა მონაწილეობდეს ნოტარიუსი, ეს არის ერთმნიშვნელოვანი ღირებულება. არც თუ ისე დიდია, ეს 10 წელიწადზე მეტია, ეს ტარიფი არ გაზრდილა და შესაბამისად ეს საბოლოო ჯამში გაძვირებას არ გამოიწვევს. თუმცა შეიძლება ოდნავი სხვაობა იყოს, მაგრამ აქ ჩვენ იმხელა ისეც სიკეთეს ვიცავთ ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოების სახით, რომ ამაზე არ შეიძლება იყოს საუბარი. ყველა ეს ძალისხმევა დაგვიანებულია მათთვის, ვინც უკვე ელის გამოსახლებას და ხშირად არაიმდენად გავაზრებელი გადაწყვეტილების გამო რამდენადაც აფიორის შედეგად დაზარალებულები ამბობენ, რომ პროკურატურას მათთვის არ სწალია დრო კი არ ითმევს.
Tbilisi centrul îmi debarez, bine ce tăcniți în aucțiunze gaiqida. Copilul meu patrone camu sâclebas oval drășici telodeba. Câteva ancoroglișuri tăgli turist chemis muscar pliarom lichede gădat, ucam meore bine scargaus. Camu zeba esarari. Camu zeba schuarame ia. Ai să zic că doi băsuri care trebuie gămuți bă, răscuia, gămâng ebinos. Orietas ruat lichemdek, mămxtar samartal damsavi organul biciulaven. Tazarale bulma iustiției sam ministros, procuraturas, poliției, stac oalașe sabam însuțcă băs mimarta. Tumte sac mejerk ideu zie bășia. Me albat mimarta ve xa, xal gazda juristeb sau tisile blat, jurnalistor gămuți bă sau tisile blat. Imi toam nor, vinaiden procuratura aseti umok medo. Da vitruiro sabralo ebiarian ro, verga urco ebiat. Raunda gamoizion, mașina mea schwagzit mi-a martat amas. Mea velode, bicalbaton, tolukianis, data se bule bidam pasuhs, da tu ise tip pasuhs, iar ikne baromeli, da am acopilips, me Strasburg și Gamza de buli, ma cu sabute biuque, brălut pasuhs, velode, da me auțileblat, ca o gzauni amas, Strasburg și da șemdec, ca eroși. Ketevan Koroglishvili ambobs rom akhlobelma 2008 წელს ბინა იპოთეკაში მოტყუებით ჩაადებინა. Თვითონ ამის ფინანსური საჭიროება არ ქონია და არც ფული უნახავს თვალით. Როდესაც გადახდის დრო დადგა ახლობელი მიიმალა და სამი რიგის იპოთეკარი ბინის კანონიერ მეპატრონეს დაუტოვა. Არ გადაიხადა, რამდენიმეჯერ ჩავედი და ამემალა ვერ ვიპოვე გურიაში. Ამის შემდეგ ის სხვა საქმეზე იყო დაკავებული და მეც მიუმართე უკვე Tbilisi-s, Mtatsminda Gtsanisis, poliția-s, da, dresats gacherebulia es sakme. Raki sakmeshi misi khelmoțera figurirebda valis gadaxtats mas moukhta. Ipotekashi chadebuli 25000 lara chepasebuli mamiseuli sakhli mevakhsheebs upro dzvirad ghirebul orotakhian bineshi gautsvala. Egona amit kreditorebtan urtiertobas daamtavrebda. Magram digomshi mdebare bina mkholod orma ipotekarma gaiqo. Mesame mevakhshe gaurqvel vitarebashi mamiseul sakhlshi darcha. Ai am ipotekarebma Buzaladze, Ebralidze da Mikhailovam Tavisit წარმომადგენლებით ფილაური ნანა და თეა ჩიკოვანის ძალიან დიდი შრომით გააკეთეს ის რომ მივეცი დიღმის ბინა და მოტყუებით მომაწერინეს ხელი და ერთ-ერთი იპოთეკარი ჩამიტოვეს ამ სახლში და დღეს ეს სახლიც გასხვისებულია. Დანაშაულის ნიშნები რომ არ იკვეთებოდა, პროკურატურამ ეს გამოძიების დასრულებამდე დაადგინა და ადვოკატის შუამდგომლობა საქმის დახურვამდე გამოსახლება შეჩერებულიყო მოხსნა. Ამ და სხვა შეუთავსებლობის გამო ქოროღლიშვილი პროკურატურის და საჯარო რეესტრის ყოფილ მაღალჩინოსნებს დამნაშავეების მფარველობაში ადანაშაულებს. Ახალ ხელისუფლებას კი საქმის გამოძიება სთხოვს. Șarșan mai și vinți o procurori. Șei cu alam tauroba, raviți mi-era mohta, igivia dres. Mi arm geravs, arm geravs mi am halchis. Cel mi tite ulu conoru Adamir, mi-a ierti vina da garga, mi-a ore să-ți garga, scucea și ceva, ari sa puzuie limi sa romi, cu stanul de obriu, pleu, mă se levis gada, mi-a teba sa geruies riscudan, ari sa puzuie limi sa romi. Mulțumesc, documentații, tromestina, dar ce-a picrebuli, o estarli toba. Am ipotecarta ჯგუფის მიერ, მიუხედავად ამისა, ჩემის აზრით, საკმაოდ არგუმენტ მოკლებულად არ იქნა გაცხადებული შეჩერება, რამაც ხელი შეუწყო, რომ აუქციონზე გავიდა მეორე ბინაც, ანუ თაღლითების ჯგუფს დაუკანონდა ორი სახლი. Დაზარალებული შიშობს, რომ პროცესის მოგების შემთხვევაშიც კი ზარალის ამოღების მექანიზმი აღარ ექნება. Sarcina da pe rebi scolat, mișa, aceleași mtauroba, ceaeria, ușor, sakmeși bankeps, da, moale, șoris, da, vale, bis restructurizația Moscova, tunca, sakmeși, rogor, șans, arta se tira radicalul, imit, gomașuelis. Dinu Japaridze, Kobuleci, magazii, sa sa șene blat, seschi bank, idan, orietas, șuițel, zgamoidana. Orietas, roatlis, august, osomis, gamo, curorce, turistului sezonii, ceavardada, banki, sualde, bule, bebis, da, parva, verșețlu. Ședegat masta, masta ne-a dat kidev, asam de ojax, gamo, sahleba, imukrebat. Zogi, mevakšestan gadavida, mevakšest mevalegata, zogi bankši darča, zog sahlic artes, ce mezobor mașină, teocmet eta silari gamovita net, magazi sa sa șeneblat, magazi ala șene, trogot schedot, se schiga izar de samic, li smo gledat gahta atliani, da procentit sos dat procent ze avida. Da, amito azi hrata, șuida sa tmoza șuidi larze avida, ce nivali, atic li smo gledat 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 gledat
Malchas Khabats ma banki dan gamutanili 36000 dolari dan 24000 uke dapara. Tumsa gamusakhlebas khobis mzgavsat masats emukreba. Gasul piras aqaris tavroba mat problemis ar dghesi mogvarebas da seskhebis daparvashi dakhmarebas dapirda. Tumsa amis miukhedavat kreditorebi movaleebs mains urekaven da valis gadaghtas an sanatslot binis gadatsemas tkhoven. Mă miregam, ru, gadau, ce s-a asumat la somn. Mă evicodiro, unda gaie ce rebiat. Magram, mainz, regal spangiro, unda gadau, ce s-a asumat la somn. Ce anul de varuț, mă miregam, asu, n-am dulat, tahuehmareba, tauruba, magram. Am tahmareba sa tauși truagda. Ise arminda, gama udesum, merem tahmareba sa azria harcondes. Tu, guehmarebia, drugulat, tahuehmarunda, doma argaițelos. Troșiro, probleme cu gema te bat. Trebuie mi dista. La ce le ba? E tu pira și mi-au că s-a cami când i-a dat mere și le ba tot cuatrom. Aviți la. Alea tot gama are pe și ceva de la ce le ba rom. Tu ne ba arista, tu e să crezi că te ba rom. Tai tu cum ai hoare zege, tu ai dat mi-a zadvar da. Cam o cona mi se ne ba da zgaha că tu ne sa că dai tu cum la ce le ba. Cara. Aqaris mtavroban byudjetidan 3 milioni lari gamoqoda mosakhleobis dakhmarebis konkretul gegmas tvis bolomde gamoakveqnebs. Amoben rom titeol movales individualurat miudgebian da valis dafarvis khelsaqel pirobebs shestavazeben. Ikamde ki bankebs da kerzo ipotekarebs kidev ertkhel moutsodeben tavis sheikavon mosakhleobis gamosakhlebisgan. Kidev ertkhel miumartanom es aris realuri da sakhmetsepo da mtavroba aqaris autonomi respublikis mtavroba daekhmareba am 94 sesxebels dazarelebuls da isat și când mai scăzut o ipotecă aritu banke, tchovrom odinau șeica un tavit, disini tânxas miigeben. Xabat istmit vala bizgada separat musaclebă Schweizlian şeravatien sesxs miigebs. Romlis procent pirueli samit elin tavru bagada ixtis. Vala ebşe tavazeba mostrant tunza eşiniatrom, tunza dakhmare ba mouzert, kesat gluauke ghiat siskveşi unen darçenilebi. Dacă ai adgan cobulet sistemul șeu, ai tunda mitkos rom, el zvoase damsul nebultar, izhui, sakma od magalia, tunda meuri sa akit heorum, turizmi, caut ura Twitter de bam, pe scuip, anași expert de bam, bubenum, taurubam, vera da, vergan sa zroam, dar gi strategia, rasat, turizmi sa hali și pice tahbeba, tunda ambubs rom, amsak it zeu, ue, mușau ben uzhui expert de bam. Sări, să cât folos turismul, umnișnul nu este problemă. Cui când zogă de targaș, ne turizm ganitare de strategia. Ce am ușeut, soclu bancă nerta, trump, enderze gavita, cui când este turizm ganitare de strategia, dar tu mă estroi, cine bate, cine bram de cui cine bate strategia, tu arde adreul gazapuve. Am tema de sau bărșim și așa, Marina Mitraveli, turizm este expertist, experti, de atpil zi dacă spune este profesori, are erti, cu levis autorul și mă guiește, mă găsa albit calbata no Marina. Ce n-am slăbit gândul bășu, guesmis, roai strategia zemidis mușoba, hani cu sau bari maze roai, ce n-am de basam ar spune, ani ia pasi, ani sa stăm roai bizgan uitare, ba, ce n-am de gândit cu aro ara, turkets mai încer gauți, uita amit concurenția, da, cuci de bazalian exclusuri, zalian, zuirat, grilebuli segment, izgan uitare, merit cu aro orive guinda, orive, nu, algam modis, când ai logor picropt, cam ne-ați saci caru, ai ceamoc alibeba, headwiz da strategis, da, rogoriș unda e coses. Au ce văd uți hoile vândă cuit, hrăn, tu ai arian. Ho, ai mazem, da, gami ma hoile bine, curat, da, bau bravot, ce mă uitam pe atara corect, ismi ga hoart, tehnic ori nu urmește, profesori, colegii bi arma pe atie, bine, sunt marmet, ca. Să nem strategia ze David, ca sau bars, mi-am mintea ghit hrătrom, sau țare, ragat, ce mă uit, da, lebis manzil, ze, su, vici, tu uți hoile expert, su, scoacă, nebiguehmare, bian, Ramdeni strategia mine, ha, se zice, da, hobit, utri huti strategia, da, e era bolo, atit hutmetic, le-ți manzil, ze utri huli expert, e bismirda, arcet strategia se arunușavea. Operul este ca ulița, meu pe crop, sa ce roa, gani sa zgros, dar ghis gani, tare bis politica. Romeli ce mi azrit, sam ziritat pe roba, unde e fuzune bodez. Ez gahlaut, dar și dar gubrivi structure, bis gani, tare bis done unde e osmagali. Unde aveți odet, ce ni, sa ce roa, bebi, de ce ni, baby. Unde gâns a zgrot, tu pirolesc obliza politica, dar și unde șevi mușau tu ca strategia. Da, e sa ce roi, da și sa zlobul, baby, arvici, tam de inclus gâns bași, ver da vina het, toate experte mă ver da vina het, la șe guizlia. Da, e rogur ghitrat, rogur ghitrat, ela a halic cu ecmina, ce am usul experte, am și sa zlobul, baby, da sa ce roi, baby, stavi se burat hedas. Sore ma ta amit om vtulimerom, a ca urma experte, ma adgilobri ma experte, ma tu mati doni arc opnis, tu mati ganatle ba arc opnis, nu a vizrunot am.
temaze. Da, adgilobrivma, kartvelma katsma unda dados, turizmis politika da turizmis strategia sheimushaos. Imtoro chvenze uketesat veravner sheigznobs, ra chirdeba kveqanas, ra chirdeba chven stumarts, romelis. Madit kitkhat mashin ra is dan zogadi saubari variqos. Pirveli rigis amotsana, tkveni azrit, is ras chirdeba, ra aris. Autsilebat unda ganvitardes, ganvitarebuli dargobrivi struktura unda khondes. Nebisvier kveqanashi, sadats midis chveni turisti. Is თავისუფლად შეიძენს იმ ტურიზმის იმ სახეობებისთვის განკუთვნილ აღჭურვილობას, ჩასაცმელს, ფეხსაცმელს, სუვენირს, დიახ, რასაკვირველია. Როდესაც საუბარია ზოგადად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე და მცირე ბიზნეს განვითარებაზეა აქცენტი გაკეთებული, ტურიზმია ზუსტად ის დარგი, რომელიც მრავალდარგოვანი სისტემაა და მცირე ბიზნესით მუშაობს ზუსტად ტურიზმი. Თქვენ აპირებთ თუ არა მიმართოთ, თქვათ აი ახალ ხელმძღვანელს ტურიზმის იმისთვის რომ შეესთავაზოთ თქვენი თავი, თქვენი კოლეგების თქვა კვლევა, ხედვა, არის თუ არა ეს რაღაც კონსულტაციები, თანამშრომლობა ამ ეტაპზე? Ძალიან ახლა ძალიან ლირიკული გადახვევა იქნება, მაგრამ ზუსტად პირველი ჩვენი გაცნობა მოხდა მეცხრე არხის ეთერში პირდაპირ ჩართვებში და მან თქვა, რომ აუცილებლად როგორც ექსპერტს მე აუცილებლად მიმწევდა. უხერხულად გამოვიდა, მე განათლების დაბალ დონეზე ვსაუბრობდი და ექსპერტების აი ეს სიმწირე რომ გვაქვს და ნუ ისე იქნა გაგებული, რომ მე ალბათ ძალიან მჭირდება ამ პროექტებში ჩართვა, მაგრამ ამჟდა მე უხედავად მე რამეს გეტყვით. Და არ დაგიკავშირებ? Არა, ჯერჯერობით არავინ არ დამკავშირებია, მაგრამ საქმე ის არის, რომ ნებისმიერი ექსპერტი, რომელიც საქართველოში ჩამოდის და ამ სტრატეგიაში მუშაობს, მე არ მახსოვს, რომელიმე ექსპერტი ჩემი კონსულტაციის გარეშე წასულიყო ქვეყნიდან. Ანუ მაინც მე მიხდება მათთვის კონსულტაციების მიცემა, მაგრამ საერთოდ რომ გამრავლდნენ ექსპერტთა პროფესიული დონე რო აიწიოს და უფრო მეტი იყოს ქვეყანაში, ეს არ იქნება. მეორე პრობლემა ეს არის. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას. ტურისტული ჩართულ მეწარმეებს ამერიკის მთავრობაც ეხმარება. USAID-ის შემწეობით თბილისთან ახლოს სუვენირების ქარხანა ამუშავდა კომპანია, თავიდან ჩინეთში უკვეთავდა ნახევარ ფაბრიკატებს, ახლა კი თავად იღებს იქიდან შეკვეთებს. სოფელ არაქვისპირის სუვენირების საწარმო დღეში 1000-მდე ნივთს ამზადებს. Მართალია ეს მათი წარმადობის ჯერ მხოლოდ მეათედია, თუმცა ტურისტების რიცხვის ზრდასთან ერთად გაყიდვებიც იზრდება. კომპანია კომბიმაპმა მუშაობა თავდაპირველად საქართველოს მაგნიტური ასაწყობი რუკების წარმოებით დაიწყო. გადასატანად იოლი და იაფასიანი სუვენირი ტურისტებში მოთხოვნადი გახდა. Ძირითადი სუვენირები, რაც საქართველოში იყო, ეს იყო საკმაოდ მძიმე და დიდი პროდუქტი, რომელიც ხშირ შემთხვევაში სატარებლათა ძნელი იყო, საბაჟოზე გასატარებლად ტურისტისთვის პრობლემატური იყო და გადავწყვიტეთ, რომ შეგვექნა ესეთი კომპანია, რომელიც უშუალოდ ესეთ პატარა იაფასიან სუვენირებზე იქნებოდა ორიენტირებული და შექმნიდა ხარისხიან ლამაზ პატარა პროდუქტს. ამიერ კავკასიაში საწარმო, რომელიც მუშაობს პოლივინილხლორიდი არის ეს მასალა, არ არსებობს რა და გვიწევდა 2012 წლამდე იმპორტით შემოტანა ამ საქონელის, იმიტომ რომ არც საზონხეთში, არც აზერბაიჯანში ასეთი ტიპის საწარმო არ არსებობს და შესაბამისად არც საქართველოში და გვიწევდა დიზაინების აკეთება ჩინეთში ვაგზავნიდით. კომპანია სასურველი დიზაინის სუვენირებს თავდაპირველად ჩინეთში უკეთავდა და საქართველოში და თურქეთში ყიდდა. ამჟამად საკუთარი წარმოება აქვთ. USAID-ის დაფინანსებით სოფელ არაგვისპირში ქარხანა აშენდა, სადაც გადამზადების შემდეგ მუშაობა 20-მდე ადგილობრივმა დაიწყო. კომპანიამ ტურისტული მაღაზიების გარდა კორპორატიული სეგმენტიც აითვისა და სუვენირებს სხვადასხვა კომპანიებისთვისაც ამზადებს. ადგილზე გავიარე ტრენინგები. შევისწავლეთ უცებ, არ დაგჭირვებია დიდი დრო. მაუც, მაყოფილები ვართ სამსახურით. ძალიან კარგი განცდა, როცა საკუთარი ხელით შექმნილ სუვენირს, რომელიმე მაღაზიაში ვხედავ და მით უმეტეს როცა ვხედავ, როცა ყიდულობენ ამას უცხოელი ტურისტები. შეიძლება ვიღაცა სხვა შემოსულიყო ბაზარზე, გაეკეთებინა ანალოგიური პროდუქტი, ანალოგიური წარმოება და ის ფაქტიურად ექსკლუზივი, რა ექსკლუზივიც ახლა მე მაქვს ჩვენ კომპანიას აქვს ამიერკავკასიაში, იმ ექსკლუზივს აიღებდა სხვა კომპანია და როცა პირველი ხარ ძალიან ნიოლი არის ბაზარზე ადგილის დამკვიდრება. სუვენირებს ტურისტების 20% ყიდულობს, რაც მზარდი ნაკადის ფონზე შთამბეჭდავი ციფრია. კომბიმაპი უკვე ათვისებული თურქეთის ბაზრის გარდა სომხეთსა და აზერბაიჯანსაც უმიზნებს.
Reclamis shemdeg turizmze saobars uke avia dapirispirebit ganmogtsobt, aizenaprenebis shetsqvetit imukreba da tavs asapreni bilikis moçesrigebas tavs. Davi ki atskhadebs rom zadari saashenos, tundats akhali biliki rats 64 milioni dollari dajdeba, tumsa mtavroba aratslebs amis dasturs. Mizezi sheileba is iqos rom premierma mzveli aeroportis adgilas, samkhedro aeroportis adgilas akhali meore aeroportis shenoblobis idea gamotkva, martalia gaqrit, magram aman tavis oponentes misi tamashgare datoebis imedi misca, davi atskhadebs rom araperi gamo Radgan Ahal Aeroport, Taurubla Standarde, Bulli Helsepuleba, Gamovic, Taugul. Galaxot Business Couriers, turism sucașir de bave, compania Airzena s-a dat filisis aeroportul Smartwall, Tavs Shoris, Davats Airzena, ați scăzut sunt prenas șetcuat, tocmai Tavi a saprem bilix arșia, ketebs, critica zgamot consply Georgiets. Tbilisi aeroporti sasapreni zoli namdulat ar sheepereba aviatsiis standardebs, tumsa misi sheketeba zamtris sezonze unda moxtes, rodesats aviakompaniebis datrutan naklebia da ara zapkhulshi, rodesats turistuli sezoni aktiuria. Soret zapkhulis sezoni azlevs adgilobriv kompaniebs shemosavlis miregebis shans. Tavma ar gaitvales tsina chveni pozitsia da remonti main zapkhulshi daiqo. Amastan remonts isini dghisi tazarmoeben, mashin rotsa adgilobriv kompaniebis umetesobas reisi dghis saatebshi aqs. Arada msoplioshi qolgan saremonto samushoebs ghamis saatebshi Horțiile pe holme. Zueli asaprenda asaprenizole are zalean sunt gomareobașe. Acădem gamăm din are, avis poziția, am etap zeare, isră, cven, iseum zaduart, rom gava că tot ahali asaprenda asaprenizole, onda am etap ze, mola para că ebe bigrzel de be, economic sa ministru dan, economic sa ministru tam va pire pentru dava srulo, te smola para că ebe agvistos bolos, ratcum onda tu economic sa ministru იგივე განწყობით იქნება და ალბათ უკვე გადაწყდება თუ ვინ აშენებს ახალ ასაფრენ დასაფრენ ზოლს და საერთოდ როგორ გაგრძელდება ეს პროექტი. Გადაწყვეტილების გაჭიანურების ერთ-ერთი მიზეზი კი შესაძლოა პრემიერის მიერ გაკვრით ნათქვამი იდეაც არის, რომ შესაძლოა ახალი მეორე აეროპორტი აშენდეს ძველი შენობის ადგილას, რაც ტავის ოპონენტებს მისი თამაშგარე დატოვების იმედს უსახავს, თუმცა ტავი ასეთ პერსპექტივას გამორიცხავს. Amis reisebi tuton tavi aeroportis ganvitareba ik akhal aeroportse da sheileba nu ar vici arminda davasro moulenebs asapreni zolis shenobobajdeba daakhlovit 60 milioni magdenive sheileba dajdes akhali aeroporti dghevandeli chveni bioti khelshekrulebit rats chven 2005 tselshi gavaformet sakartvelos mtavrobastan im khelshekrulebit 150 kilometris radiushi akhali saertashoriso aeroporti verashendeba es rats im khelshekrulebashi devs Ახალ ხელშეკრულებაში, რომელიც არის სამუშაო დოკუმენტი ჯერ, ეს მუხლი საერთოდ არ არის და ამოღებულია. Ანუ ამაზე საუბარი არ არის. 150 კილომეტრიანი რადიუსი, ეს არის ჩვენი ინვესტიციის დაცვის გარანტია და ვფიქრობთ, რომ ეს აუცილებლად უნდა იყოს ისე, როგორც პირველ ხელშეკრულებაში 2005 წელს იყო. Mișe, economicii samnistroși, ați scădat merom taurba taus, dueli hașecule bișet sulas taus, zucă sau obrobda taus, taurba taus, generalitatea procesului zucă daitsko, rașe i-a slăbit gjer ucnobia, tumțar ugrs mă uismine, taui ați scădat merom ahali aeroportis agzalvis punct, ar datmops. Ალბათ მომზადებული იქნა ახალი პროექტი, რომელიც გაიგზავნა ტაურბან ჯორჯიას, ჩვენ ერთ შეხვედრას ჰქონდა მათი სტამბოლის, თქვა, წარმომადგენლობასთან და ადგილობრივ წარმომადგენლობასთან ერთად, სადაც რეალურად განვიხილეთ ძირითადი პრინციპები და რეალურად ეხლა ველოდებით, ასე თქვა, უკვე მათ შენიშვნებს, მათ მოსაზრებებს, ველოდებით, რომ სადღაც აგვისტოს ბოლოსთვის უკვე პროცესი იყოს დასრულებული. Am temat sau barși ahla. Iase Zautașul Arzena, generalul director și Moguierteba, Erter Timhare, Mogesanul Batun Iase. Aia este informația rom, Sheidzleba Arzena, nu cu atât cât mili reise, bitski șețcuitos, imdenat sudia, asa prenibili, kist comare, e supro, asti sa reclamu hrichetu, realul retari sa mis perspectiva. Nihidan gaum din ale rom, ce ni avea companie Swiss, upiratez norma sa anbuat ca sa uțebile principii ca a fost zartul sa ptoeba, a kene gaum din ale, izganț ha de vă romedesc că i-a găsit evoluția ce ni companie Swiss. Aris realistul. Aris realistul. Rahte, ai modi da ușa, tu are si variante, astfel cât carmitareba. Ai ramuelis imat, am șem tvoși, vin cu ca șeizi na bilete, bi dađe așa tu, i kde de sastum roi, bi ak dađe așa nu, bi da se șem de kven ai rept, am asta kven tauze, am finansur.
ჩვენს მიერ იქნა განცხადებული, რომ ამ შემთხვევაში არ არის საუბარი კონკრეტულად არც თარიღზე, არც პერიოდზე, როდის ჩვენ გავაჩერეთ ფენებს, ჩვენ განაცხადეთ, რომ ჩვენ გადავხედოთ ჩვენი ფენების გრაფიკს, თუმცა ამავე დროს იმეც ვიტოვებთ, რომ აუცილებლად იქნება დროზე მიღებული რაღაც გარკვეული ზომები, რომ უფრო მეტად შეგვეძლოს ჩვენ გამართული ფრენების, უსაფრთხო ფრენების განხორციელების საშუალება. ეს არ წარმოადგენს არანაირად ავიაკომპანიის არც სურვილს, არც მისწრაფებას და არც ფინანსური მდგომარეობა ამ შემთხვევაში ავიაკომპანიას ისეთი, რომ ჩვენ ვაჩერებდეთ პირიქით განვითარების და შორს უფრო მეტი განვითარების. Და მითუმეტეს ესეთი განცხადება შეიძლება დააფრთხოს ისინი, ვინც ახლა აპირებენ, რომ დაჯავშნო ბილეთი და შეიძლება. შეიძლება გარკვეულ წილად ეს იყო არაპოპულარული განცხადება კომპანიისთვის, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმდენად მნიშვნელოვანი უსაფრთხო ჩვენთვის, რომ შესაძლოა უსაფრთხოებაზე საუბრობთ, აი ყველაზე უარეს სცენარის შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს. იქ საუბარი მე რამდენს ვიცი, რომ იშლება კიდეებზე ეს ასაფრენი ზოლი და ეს ქვა შეიძლება მოხდეს თქვა ტურბინაში. აი ამაზეა ხო საუბარი ყველაზე უარეს შემთხვევაში. დღეს როგორც ახლა ჩვენ ხედავთ, ფაქტურად ყველა ერთაზე ვართ. ანუ არავინ არ უარყოფს იმას, რომ ასაფრენი ბილიკი არის ცუდ მდგომარეობაში. კონკრეტულად ის კომპანიები, ანუ ის ავიაკომპანიები, რომელიც სარგებლობენ ასაფრენი ბილიკით, მათ შორის ჩვენც, რაზე აისახება ახლა ეს სირთულე? პირველი ის გახლავთ ის, რომ გარკვეულ წილად, როდესაც ეს ასაფრენი ბილიკი იქნა თავის დროზე აშენებული, იყო გარკვეულ ტვირთამწეობაზე გათვლილი ბორტებისა, რომელიც ახლა დღეს კვირა არ გავა ისე, რომ 250-300 ტონის ტვირთამწეობის თვითმნავი არ დაჯეს ასაფრენი ბილიკზე. მათ შორის ტექნიკური შეზღუდვა რამდენი? 150-170 ტონა და ეს სერიოზულ საფრთხეს უქმნის, იმიტომ რომ ეს ფილები შეიძლება ერთჩვენიერ დღეს უბრალოდ თავისი სიმტკიცის ყევადობის გამო ჩაიმტვრეს. ეს ერთი. მეორე ის, რომ ის რისკენჭები თუ ის ესე ვთქვათ, ხო, მაგრამ ეს პრობლემა შეუქმნის იმ სატვირთოს, ხო, ჩაიმტვრა და ნუ რა ფაბულალი მოთხდება. ჩვენ ხო ამ შემთხვევაში არ საუბრობთ მხოლოდ იმ პრობლემაზე, რომელიც ეხება აერზენას. ხო, შეიძლება სატვირთო ფრენები აერზენამას განახორციელოს რაღაც ბორტით. ანუ გზავრებს არ ეხება ის საფრთხე, რომელზეც საუბრობთ ამ შემთხვევაში, ან ნაკლებად ეხება? და მე თქვით მნიშვნელობა არ აქვს ნებისმიერი სახის რაიმე გადაცდომა ის რა საფრთხესაც არ შეუქმნის, ეს იქნება სატვირთო თუ იქნება სამგზავრო თუ სხვა, ეს არის პრობლემა მთლიანად. თქვენი შეფასებით, აი ახლა ყოველი რეისი, რომელიც აფრინდება თუ დაფრინდება, რამდენ პროცენტიან რისკს შეიცავს იმისა, რომ ეს ძალიან ცუდად განვითარდეს მოვლენა? დღესდღეობით მე შემიძლია გითხრათ, რომ ყოველდღიურ რეჟიმში ის, რაც ჩვენი კომპანიის მაგალითზე შემიძლია გითხრათ, ის მდგომარეობა, რაც არის დღემდე დასაფრენ დასაფრენ ბილიკზე, გარკვეულ რისკ ფაქტორს შეიცავს. 50-50-ზე? არა, 50-50-ზე ყოველ შემთხვევაში ამ ამ ნიშნულამდე, როდესაც მივა, მაშინ ასაკვირია ახლა. კეთილი. აქვე გითხავთ, რომ ისეთ რა არის, რომ აი ამ პრობლემაზე წლებია საუბარია. იგივე თქვათ, აი მე მესმის, რომ თქვენ თქვათ ბიზნესიდან გამომდინარე დიდად კარგი ურთიერთობა არ აქვთ, მაგრამ იგივე გიორგი კოდოა, მაშინ როცა მისი კომპანია დაფრინავდა 2-3 წლის წინ, ჩვენს ეთერში საუბრობდა იმაზე, რომ იქ იყო პრობლემები ასაფრენ ბილიკთან დაკავშირებით. მაშინ ჩვენ თქვენი კომპანია, რომელსაც დაუკავშირდით, არის უროა ამ თემაზე საუბარი. რატომ? აი რა შეიცვალა მას შემდეგ? უბრალოდ მდგომარეობა გაუარეს და თუ უბრალოდ ეხა დაინახეთ ისეთი თქვათ პოლიტიკური ვითარება, როცა მიიჩნევთ, რომ აი თქვათ შეიძლება თქვენი საუბარი ეფექტური იყოს? აი რა ხდება? მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ პრობლემასთან დაკავშირებით ყოველთვის ქონდა ჩვენი აზრი გამოხატული და არა მხოლოდ ამ შემთხვევაში ეთერით, მაგრამ წერილობით ყოველთვის ჩვენ მამცრომდით ხოლმე, რომ აი ხა რატომ გააქტიურდეთ? დიახ, ალბათ გარკვეულწილად უფრო მეტი იმედი გვაქვს იმისა, რომ მთავრობა, ახალი ხელისუფლება უფრო მეტად მიაქცევს ყურადღებას ამ პრობლემატიკას და უსაფრთხოების ნომრებს. მათ შორის ხომ არ არის თქვათ თქვენი თქვათ გააქტიურების ერთი მიზეზი, რომ გაჩნდა თქვენ მხარეს იმედი ბიზნესის განვითარების იმითი, რომ აი ახალი აეროპორტი აშენდეს, შესაბამისად დაძლიოთ ტავი, როგორც თქვენი კონკურენტი და ის აიღოთ მართვაში. აი ესეთი სცენარი როგორ განიხილება, რა დონეზე ახლა ამ წუთას? სხვათაშორის, როგორც არბობენ ექსპერტები და ჩვენ ერთ-ერთი პირველები ვიყავით, ვინც გამოეხმაურა ამ წინადადებას ახალი აეროპორტის მშენებლობასთან დაკავშირებით, ის თუ თქვენი ინიციირება იყო, ჩვენი ესე ვთქვა წინადადება იყო ამ შემთხვევაში, რომ შეიძლება და ვაზიანი ეს აეროპორტის ბაზაზე გაკეთებულიყო ეს სამხედრო აეროპორტი ძველი, რომელიც დაახლოებით 7-10 კილომეტრი სიჩორეშია დღევანდელ აეროპორტთან და მინდა გითხრათ, რომ როგორც ექსპერტები ამბობენ, ის ასაფრენ ბილიკი, რომელიც
შეიძლება გაკეთდეს სწორედ ვაზენის ტერიტორიაზე, ბევრად უფრო დახვეწილი იქნება და შესაბამისი სტანდარტებთან, ევროსტანდარტებთან, რაც დღეს სოფლიოში არსებობს. მათ შორის მე რამდენიც ვიცი, თქვენ აი პრემიერს არის თქვენ პირადად თუ ბატონო თამაზმა უთხრა, რომ აი 64 მილიონში, რომელიც დაჯდება ახალი ბილიკის აშენება, თქვა თბილისის არსებულ აეროპორტში, თქვენ შეგიძლიათ თუ ყოველშემთხვევაში შესაძლებელია აეროპორტის შენობის აშენებას და ასაფრენი ბილიკისაც ვაზენში, ასე თუ არა? Ანუ თქვენი ანგარიშ აღრიცხვა, ხარჯთა აღრიცხვა, თუ ეს საკითხი გადაწყდა რასაკვირველი ამაში, შესაბამისი კონკურსის წესით, როგორც ეს ამას კანონი მოითხოვს, უნდა ჩატარდეს, თუმცა ამ შემთხვევაში ალბათ არ ჩვენი კომპანია წავა წინააღმდეგი, მიიღოს მონაწილეობა, როგორც აი თქვენ ყოველშემთხვევაში ამ ხარჯში ჩაეტეოდით. ესეთ გათვლები გაქვთ წინასწარ? არის წინასწარ ეს გათვლები, რომ ამ ხარჯში ალბათ ჩავიდეთ. Და თუ კი ასე მოხდა, იმიტომ რომ ეხა მიდის გადახედვა, ვთქვათ, ტავთან ძველი ხელშეკრულების, რომელიც გრძალავს, ვთქვათ, მეორე აეროპორტის აშენებას, როგორც მათი ინვესტიციის დაცვის გარანტიის და თუ ეს შეიცვალა, თქვენ როგორც კომპანია ფიქრობთ თუ არა, რომ მზადხართ არა თუ ვთქვათ მიიღოთ მონაწილეობა ამის აშენებაში, არამედ მართოთ კიდეც შემდგომ? აი ესეთი ვთქვათ კომპეტენცია თუ არის თქვენს მხარეს ახლა დაგროვებული? ჩვენ კიდევ ერთხელ ამბობ, მივესალმებით ამ იდეას, თუ კი იქნება შესაძლებელი, რომ ახალი აეროპორტი აშენდეს თბილისში და რაც მთავარია, ეს იყოს როგორც დახვეწილი აეროვაგზალი, თავისი დაუშვათ იგივე ტრანზიტული ზონით, ამის გარდა ასაფრენ დასაფრენ ბილიკიც გამართული, ის ვინ განწევს ამის ოპერირებას, ამას განსაზღვრობა შეესაბამება. ანუ თქვენ ხარ ესეთი მზადყოფნა სურვილი არის და ბოლოს კითხავთ ასევე, აი ზენა დიდი ხანია აი გულდაწყვეტილი იყო იმაზე, რომ აი ფლაგმანის სტატუსი დაკარგა, არის თუ არა საუბარი იმაზეც, რომ ეხლა ისე დაიბრუნოთ, არის თუ არა ამის კონსულტაციები? Ჩვენ როგორც ავიაკომპანია ყველაფერს ყველანაირად შევესდებით იმისთვის, რომ ამ სტატუსის დასაბრუნებლად ყველანაირი ძალისხმევა არ დავიშუროთ, რომ შესაბამისად ჩვენი უსაფრთხოება, გზავთაკმყოფილება, სერვისი იყოს შესაბამისობაში იმ სტანდარტებით, რასაც ფლაგმანი ქვია ქვეყანაში. კეთილ, ძალიან დიდი მადლობა ესეთი აერზენას გეგმები, არც თუ შორეულვადიანი, რომ ფაქტურად ყველა მიმართულებით განავითაროს თავისი ბიზნესი. მნიშვნელოვანი უცხოური ინვესტიცია ტურიზმში, კარგა ხანი არ გვინახავს, თუმცა მიმდებარე სფეროში, როგორც აზკვება, ინვესტორები ჯერ ისევ მოდიან, მართალია გეოგრაფია შევიწროვდა, თუმცა მაინც პოზიტიური ფაქტია. აზერბაიჯანელი მეწარმე, რომელიც ბაქოში არაერთ რესტორანს ფლობს, თბილისში ერთბაშად სამს ხსნის, ამბობს, რომ სურვილი აბანოთუბანის დათვალიერებისას გაუჩნდა, ბიზნეს იდეა კი ისედაც ჰქონდა. ყველა ერთ თავისი ტრადიცია აქვს მწვადის შეწვის და აქაურებიც თავისებურად ამზადებენ. ბეჩემს თბილისელ მეგობრებს აზერბაიჯანული მწვადის შეწვას ვასწავლი, რომელიც ოდნავ განსხვავებულია. აი ეს უკვე მზადაა, ეს ქათმის მწვადია აზერბაიჯანულად. რაჰიბ აიკბეროვი თვეზე მეტია ქართველ კოლეგებს, აზერბაიჯანული სამზარეულოს ნიუანსებში არკვევს და იქაური მწვადის შეწვასაც ასწავლის. ერთკვირაში რაჰიბი თბილისში პირველი აზერბაიჯანული რესტორნის შეფ მზარეული იქნება. მანამდე კი 30 სახეობის მწვადს რესტორნისთვის გრილი პლეხანოვზე ამზადებს. ორივე ეს ობიექტი ქართულ-აზერბაიჯანული ინვესტიციის ნაწილია. ყველა ქართველს უყვარს კარგად ჭამა და ეს თბილისში რომ ჩამოვედი, მაშინვე დავინახე. მაგრამ ვერ სადნახე აზერბაიჯანული წვადები, ვერ ჩვენებული კერძები და მივხვდი რომ ამისი დეფიციტია თბილისში. ჩემს ქართულ პარტნიორებთან ერთად გავაკეთეთ კავკასიური წვადის სახლი. ერთკვირაში კი სუფთა აზერბაიჯანულ რესტორანსაც გავხსნით. იქნება ფიქსირებული მენიუ, რაც იქნება ტრადიციული კავკასიური პურის ჭამა. ანუ სტუმარი ფიქსირებულ თანხას გადაიხდის და მთელი საღამოს განმავლობაში რამდენიმე ათეული სახეობის მწვადს გასინჯავს. ფიქს მენიუში შედის წვნიანი, სალათები, ხაჭაპური ან ლობიანი და რაც თავარია მწვადების შეუზღუდავი რაოდენობით. ჭამე რამდენი წგინდა და რაც გინდა, იქამდე სანამ კარგად არ დანაფტები. ამას რამდენიმე პლუსი აქვს, ერთი ის რომ ადამიანი ერთ მოსვლაზე ძალიან ბევრ გემოსინჯავს, მეორე ის რომ ხორცი ყოველთვის ასე ვთქვათ ცხელი და ახალი მიდის სტუმართან და ნაშეულია თვითონ აკონტროლოს რომელი ხორცის სახეობა უნდა. AG Management-ის ბაქოელი პარტნიორი ყველაზე დიდი მეც მაინც აზერბაიჯანულ რესტორანზე ამყარებს, რომელიც მეიდანზე ქალაქის ისტორიულ ცენტრში განთავსდება. აზერბაიჯანული სამზარეულოს განუყოფელი ნაწილი მაყალია, რომელსაც თითქმის ყველაფერი მზადდება. ამიტომ რესტორანში მაყალი შუშის მიღმა გავაკეთეთ, რომ სტუმრებს საშუალება ჰქონდეთ მომზადების პროცესს დააკვირდნენ. რაც შეეხება ინტერიერს, ბევრი ბჭკვიალა ელემენტი შემოვიტანეთ, რაც ბაქოსთვის დამახასიათებელია და რაც სტუმარს აგრძნობინებს, რომ თბილისის ცენტრში, მაგრამ აზერბაიჯანულ რესტორანში იმყოფება. ესტონი აზერბაიჯანული რესტორნის ერთ-ერთი მთავარი ღირსება იქნება. პური აქ 24 საათის განმავლობაში გამოცხობა და სტუმრების მაგიდაზე დღის ნებისმიერ მონაკვეთში ცხელი მოხდება. ეს რესტორანიც 24 საათი იმუშავებს.
Eski ჩვენი ტერასა ძალიან უდრო. Ქალაქის გულიდან ფაქტიურად წნარ კუნძულზე ხვდები, საიდანაც თბილისის ყველა მიმართულებით ლამაზი ხედი იშლება. აქეთ მტკვარია, წინ მეტეხი, ნარიყალაც ჩანს. Reclamii შემდეგ ținem taurobis მოწოდება, რომ hibridul simindi tundat sesri, daetesat glehebis twist sudat dasruda. Simindi armovita da pulsat suer abruneben, dahmarebis aham taurobas trovenizgi, pasurobsum tung vali arda abrunes tek embridan sancție, bis daek isreba. Taurobas troven dahmarebas meput grebit, celsmat, aratu tapliver miras. Putcaris masobriuat e hoțeba teciui concretul dava de bazia, da concretul preparații troven, tunsa cerușe de bot. Განაგრძოთ ბიზნეს კურიერს, მთავრობის აგრესიული სარეკლამო კამპანიის კვალად დაახლოებით 2 წლის წინ ასობით ფერმერმა ჰიბრიდული სიმინდი დაათესა. Მართალია, მცირე ნაწილმა კარგი მოსავალი მიიღო, მაგრამ უმეტესობას მოსავალი საერთოდ არ უნახავს, არადა თესლის ესხათ აიღო და ახლა ვეღარ აბრუნებს. გლეხები მიიჩნევენ, რომ რადგანაც პროექტი მთავრობის მოწოდება იყო, პასუხისგებლობაც მან უნდა აიღოს და სესხის რესტრუქტურიზაცია განახორციელოს. სოფლის მეურნეობის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ მაქსიმუმ 4 თვეს აცდიან, ხოლო დეკემბრიდან თუ სესხი არ დაბრუნდება, დამატებით ეთი ჯარიმებიც დაეკისრებათ. Და ამ თემაზე საუბარში ახლა ელიზავეტა დაეფარა და უკვე ორჯერ მოხდა 6-6 თვით გადავადება. ამაზე მეტის გადავადებას ვერავინ ვერ შეძლებს და სავარაუდოდ ეს თანხა უნდა იქნას დაფარული და ვფიქრობთ რომ დაფარული იქნება, იმიტომ რომ მათ წერილობით მომართვისას თქვეს რომ ითხოვეს გადავადება და ამ ვადაში მათ უნდა ეს დაფარონ. სხვაშორის მინდა ვთქვა, რომ ნაწილი და დიდი ნაწილი ფარავს უკვე. დღეისათვის ეს გადავადებული არის ნოემბრის ბოლომდე. ამ თემაზე საუბარში ახლა ელიზავეტა ფიოდოროვა შემოგვიერთება, ჰიბრიდული სიმინდით დაზარალებულთა გაერთიანების წარმომადგენელი. და აქვე კითხავთ ქალბატონ ელიზავეტა, თქვენ მიიჩნევთ, რომ ეს რაღაც მთავრობის პასუხისგებლობაა, რადგანაც აი ესეთი შეტევა იყო სარეკლამო კამპანიის სახით, რომ აი გლეხები ჩართულიყვნენ ამ პროგრამაში, რომ შედეგებზეც პასუხი აგოს თუ კი და რადგანაც ის უარყოფითი აღმოჩნდა. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ეთერში მოწვევისთვის ბატონო კაკი და მინდა აღნიშნო, რომ თუ წინა ხელისუფლებამ შეცდომები დაუშვა, ეს იმას არნიშნავს, რომ დღევანდელი ხელისუფლება არ იყოს სამართალმემკვიდრე წინა დაშვებული შეცდომების. ეს პროექტი და პროგრამა რო შეცდომა იყო და დანაშაული იყო მათი მხრიდან, ეს აღიარა პრეზიდენტმა, აღიარა პრემიერ-მინისტრმა. ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა თქვა, რომ პროგრამა ჩავარდა. მინისტრთა საბჭოს სხდომაზე ბატონმა პრემიერ-მინისტრმა გელაურმა ბრძანა, რომ პროგრამა ჩავარდა. ამ პროგრამას ფაქტიურად შეეწირა სოფლის მეურნეობის სამინისტროში თუ ესაუბრები რა მიზეზით ჩავარდა. აი ეგ ძირითადი მოსაზრება არის, რომ აი ვთქვათ ფერმერების მიზეზით ჩავარდა, ანუ არასაკმარისად სათანადო დაიცვეს ვადები ან სხვა რაღაც პროცედურები და ამის გამო მოხდა. აი თქვენ რა სიტყვით ამას თაობთ? მათი მოაზრო თავდაცვის მიზეზი მე მესმის, იმიტომ რომ ძალიან ძიმე დანაშაული აქვს ჩადენილი და ამის გადასაფარად შეუძლიათ ყველაფერი თქვა ან და გააკეთონ, მაგრამ მე ამის დამადასტურებელი საბუთი მიჭირავს. ეს არის სათესლე მასალა გამოკვლეული ლაბორატორიული დასკვნა სათესლე მასალის, რომელიც მოგვაწოდა სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში. ამ დასკვნაში გარკვევი წერია, რომ ამ სათესლე მასალის გამოყენება არ შეიძლებოდა. ლაბორატორიულ პირობებში აღმოცენება სათესლე მასალის იყო 8%. 95%-ზე ქვემოთ ლაბორატორიულ პირობებში აღმოცენება დასათესი სათესლე მასალის არ უნდა იყოს. აი თქვენ რამდენი პროცენტი მოგივიდათ მოსალოდნელიდან? ესე პროცენტულად ვერ გავთვლით, მაგრამ იყო ნაკვეთები, სადაც 8-10% და შეიძლება 50%-ით აღმოცენდა, მაგრამ იყო ნაკვეთები, სადაც საერთოდ არ ამოვიდა, მცენარე არ აღმოცენდა. პროგრამა რო ჩავარდნილია, ამაზე ნუ ვიკამათებთ ბატონო აკაკი, მე უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე მინდა ყურადღება გავამახვილო. ფაქტიურად ბანკების გამო, ამ პროგრამის გამო, უვარგისი და ჩავარდნილი პროგრამის გამო ძალიან ბევრი ადამიანი აღმოჩნდა ქუჩაში პირდაპირი მნიშვნელობით უკვე და ძალიან ბევრ ადამიანს ემუქრება ქუჩაში დარჩენა. აი თქვენ რომელ კატეგორიაში ხართ?
მე იმ კატეგორიაში ვარ, რომელსაც ემუქრება ორი მოვლიშვილი ქუჩაში დარჩენა, თუმცა მე ამ უსამართლობას ნამდვილად არ შევეგუები, იმიტომ რომ სახელმწიფომ უნდა იზრუნოს ამ ადამიანებზე, ბალდებულია სახელმწიფო იზრუნოს ამ ადამიანებზე და პირდაპირ მინდა აღნიშნო და ხმამაღლა ხოჯევანიშვილების და ჯახუტაშვილების დრო საქართველოში უნდა დამთავრდეს. და ესენი ვინ არიან? ესენი ბრძანდებიან კორპორაციის მაშინდელი. ხო, მაგრამ კორპორაცია გაუქმდა, აღარ არის და კორპორაცია გაუქმდა, რა თქმა უნდა, კორპორაცია დამთავრდა, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ მაინც არ გეშველათ. კორპორაციის შემოტანილი იყო ეს პროგრამა, ფონდის ხელმძღვანელი იყო უშუალოდ ამაში, პროექტის მენეჯერები იყო ჩართული და სახელმწიფო პროგრამა იყო ეს. ეს არ ყოფილა ჩემი და თქვენი პროგრამა, ეს იყო სახელმწიფო პროგრამა. თქვენ გახსოვთ, ბატონო, მათ შორის სახელმწიფო მოწოდება იყო, რომ აი თქვათ ეს პროგრამაში ჩართული იყო, რა შეგვა მეტი. ძალიან დიდი პიარი იყო. აი რას ამბობს, თქვენ მქონდა თუ არა, თქვა შეხვდა დღევანდელ ადმინისტრაციას და სოფლის მეურნეობის და რას ამბობენ ისინი თქვენს არგუმენტებზე? სამწუხაროდ მე ბატონ ბიძინა ივანიშვილთან ვერ მოვახერხე შეხვედრა, ბევრჯერ ვეცადე, მაგრამ ვერ მოვახერხე შეხვედრა და სანამ თქვენ კითხვას უპასუხებ, მინდა მიმართვა გავაკეთო და მიმართო ბატონ ბიძინა ივანიშვილს. არა, შეიძლება არ გააკეთოთ მიმართო ჩვენი ეთერით, ეს არ არის თქვა ეს რაღაც ტრადიციული ფორმა, რომ მიმართავდნენ, მაგრამ იმას ვისაც უშუალოდ ეხება ამ საქმის გადაჭრა, მე ვიცი რომ თქვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროში იყავით, მინისტანაც ჰქონდათ შეხვედრა. მინისტანაც ჰქონდა შეხვედრა. ერთადერთი ადამიანი მინდა მაშინ ხმამაღლა აღნიშნო, თუ მიმართვას არ მაკეთებინებთ, მაშინ სხვა ფორმით გავაკეთებ ამას. ერთადერთი კეთილსინდისიერად მიუდგა ბატონ დავით კირვალიძე ჩვენ პრობლემას. ეს იყო ერთადერთი ადამიანი, რომელმაც დაკვირდა ჩვენ ამ პრობლემის მოგვარება, თუმცა არ დაცალა და რამდენიმე დღეში გადაწყდა. ის ახლა იქ უკვე აღარ ქონიათ თელეფონი. შეხვედრა ჰქონდა ბატონ გალეგაშვილთან და სამწუხაროდ რატომღაც ჩაეწერა წინახსენებულ გვარებს შორის, იმიტომ რომ ეხლანდელი მინისტრის მოადგილე, რომელიც აი ესეთი პრობლემის წინაშე მდგარ ხალხს და ორგანიზაციას, არასამთავრობოს, ეუბნება იმას, რომ ვალი მეც მქონდა და გადავიხადე ადექით და ეხლა თქვენს გადაიხადეთო, ეს არ არის სწორი მიდგომა. არც სახელმწიფოს მხრიდან, არც მინისტრის მოადგილის მხრიდან, არც იმ ადამიანების მხრიდან, რომელმაც პასუხი უნდა აგონ თითოეულ ჩვენთაგანის წინაშე, მე კიდე ხმამაღლა ვიტყვი, თუ ვინმეს ამის ამბიცია აქვს, რომ ამ პრობლემას ASM შრალად მიაფუჩეჩებენ და დადებენ, მე ამის უფლებას არავის არ მივცემ. კეთილ, დიდი მადლობა, გასაგებია პრობლემის არსი. ეს სწორი მენეჯმენტის და სწორი იურისტების დახმარებით, კომპეტენტური იურისტების დახმარებით, სახელმწიფოს გადასახდელი ჩვენი დავალიანება არ არის. მინდა ხმამაღლა ვთქვა და იმ უგუნური ადამიანების გასაგონად მინდა ვთქვა, რომელსაც გონიათ, რომ სახელმწიფოს ჯიბიდან თუ თეთრს ამოიღებენ და ჩვენ თურმე მათი მხრიდან დაზარალებულ ადამიანებს გადაგიხდიან, ამას არიდებენ თავს. ეს მათი გადასახდელი არ არის. მინდა პირდაპირ მიმართვა გაუკეთო მათ. ეს არის იმ ქვეყნის და იმ კომპანიის და ორგანიზაციის გადასახდელი, რომელმა ორგანიზაციამ და ქვეყანამ მოგვაყენა შეურაცხყოფა პირდაპირი გაგები და მოგზავნა ესეთი უხარისხო მოსპო ის ხერხემალი, რომელ ფაქტიურად რგოლზეც დგას სახელმწიფო. კეთილი, დიდი მადლობა ამ პრობლემის ასე ყველა კუთხით წარმოჩინებისთვის, იმედია რომ რაღაც დაიძრება მისი გადაჭრა და ჩვენს მივადევნებთ საყურს. მძიმე მდგომარეობაში არიან წელს მეფუტკრეებიც, მათ სკეპში აღარ სტაფლია და ფუტკარიც განახევრებული, არა და სესხები მათაც აქვთ აღებული. მეორე საკითხია, რომ თუ მთავრობა არ ჩაერია და მიზეზი არ აღმოიფხრა, შესაძლოა მთელი დარგი განადგურდეს, ამბობენ ექსპერტები. მალხას ბერიაშვილს მეფუტკრეობის 30 წლიანი გამოცდილება აქვს, თუმცა სიტუაცია, რომელიც ახლა მის საფუტკრეშია, პრაქტიკაში პირველად შეხვდა. მიუხედავად საწვის და წაბლის ყვავილობისა, ფიჭები მაინც ცარიელია. ფუტკარმა თაფლი ვერ შემოიტანა, თანდათან ცირდება პოპულაციაც. აი ესე გამოიყურება უმეტესი ფიჭები, რომ არ აშენებენ რა, ვერ აშენებენ, არა აქვთ ღალა არალი და შენებაც არალი. ხოდა ეს ფუტკრის დაავადება უღალობის პერიოდია, რა ხდება უმეტად მე ვერ ვერკვევი. ხოდა ასეთი შემთხვევა მე არ მქონია, რომ ფიჭა არ აშენებინოს და ცაცხს ღალა არ გამოეცეს. აი ეს ერთი არის, ეს გაზაფხულზე აშენებული ფიჭაა.
და ის ფიჭაცა რა ახლა ამ პერიოდში უნდა ასე იყოს აშენებული. Am perioadă ce s-a putut crea și mosaulis a avut procesul unde am imdinare obdes. Tumca asa rebi chiar a tavat put cris gamus a zantrebeli tapli țararis. Asa tind gomare oba acolgan. O să hleuba sput care e hoțeba. Miza zi uț nobia. Credit că am uitat la halkma, mă put crea obis gamitare bistustro, uitam tapsa i rebda da da para oda meriam credit tapli mirebuli și mosauli. Ara perigala ara lida, avici am halkma rauna uknat. Ca urcă o situație și orte scredetiri tau parut. Oți odată cu titelie, rați papirul, ne mai put creu pas mii. Mare, ai eseti și împreună, rați cel sari și cetă, ca căci, arți țelița țar popila. Uau, s-a rebuli sesrebi, șeviți de tapali screbi, am chidenta, papirul, te screbi, pici, acolo, peri, dacă cea, haierși. Asociația თავმჯდომარე მეფუტკრეებს ყურადღებისკენ მოუწოდებს, რადგან შესაძლოა აგვისტოს შემდეგ სკები ფუტკრისგან საერთოდ დაცარიელდეს. Ამ ეტაპზე ერთადერთი სამკურნალო საშუალება ვარუსტოპისა და ნოზემასტოპის გამოყენებაა, რომელმაც დასავლეთ საქართველოს მეფუტკრეებში შედეგი უკვე მოიტანა. Კონკრეტულად დადგენილია ამას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ სამეცნიერო იმაში ძალიან დიდი დისკუსია არის მაგის თაობაზე. Ეხლაც მიდის მაგაზე პოლემიკა. Არის ეს ნოზემაცერანა თუ არ არის ეს ნოზემაცერანა? Მე რეკომენდაციას უწევთ რომ იხმარეთ ვაროსტოპი, იხმარეთ ნოზემასტოპი. Დაზარალებული მეფუტკრეები მთავრობისგან შველას ითხოვენ, მათ კრედიტების გასტუმრების საშუალება აღარ აქვთ. Მეცნიერები ფიქრობენ, რომ ფუტკრის განადგურება დახლებიდან არა მარტო თაფლს, არამედ ხილს, კენკრასა და ბაღჩეულსაც გააქრობს, რადგან მათი დამტორვა სწორედ ფუტკრის მეშვეობით ხდება. Და დღესულ ეს იყო ბიზნეს კურიერი ამ კვირაში ამით ასრულებს თქვენთვის მუშაობას. მომავალ შაბათამდე დაგემშვიდობებით. მანამდე კი არ დაივიწყოთ, გვეწვიეთ Facebook-ზე და გაგვიზიარეთ თქვენი აზრი ნებისმიერ თემაზე. ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ნახვამდის.